მოგესალმებით მეგობრებო, ვართ CS:GO სკინზე, დეპოზიტზე გვაქვს 1110 დოლარი და 89 ცენტი. ეს ვიდეო აუცილებლად დალაიქეთ, არხი გამოიწერეთ. პრომო კოდი გახლავთ ზერონო. ძალიან მარტივად და კონკრეტულად. როდესაც შენ პრომო კოდს გამოიყენებ, დაგერცხებათ 10% და 50 ცენტს გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. გათამაშებაც გვაქვს საიტზე, სადაც თამაშდება სამი სკინი, ორი ცეცხლი აქვს მოკიდებული, 1 2 1 1. ეს ახალი დამატებული გვაქვს. ხო და 10 დოლარს თუ დაადეპოზიტებთ, მიიღებთ სამივეში მონაწილეობას. რენდომად დეპოზიტის დროს შეიძლება მოიგოთ აი ესეთი სკინები. ხო. სანამ ეხლა გადავალთ кейსებზე, ასევე გეტყვით პირად სვაპზე, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში, გაყიდოთ ან გააქეშოთ, სადაც ტრეიდზე და შეიძინოთ ასევე სკინები, სადაც ტრეიდზე არის 35%-იანი ბონუსი პრომო კოდ ზერონოზე. რითი დავიწყოთ? რაღაცა მე მგონი ამით უნდა დავიწყო. არა, ამით არ უნდა დავიწყო. კაი ხარისხი დააგდე და ამით არ უნდა დაგვეწყო. მაშინ თუ ამან არ გაამართლა, მოდი დავიწყოთ აქედან, სამი ცალი. 60 დოლარი კაია მაინც. მოდი, აუ, ის кейსები არ არის ხო, ჯერ რაღაც ახალი ივენთი სანამ გამოვა. კაი, მაშინ რამე кейსი ავიღოთ აქედან და აი ნეონ кейსში რეები დევს. ნეონ რაიდერი დევს 400 დოლარიანი, ესეც 172 დოლარიანი. კაი, რა ღირს ეს? 62 დოლარი და ოი, ორი ცალი გავუშვათ, აბა. კაი, ხარისხი, მიდი, მიდი, მიდი. ყველაზე მოიცე რა. სხვა ნეონ რაიდერიც დევს? ერთი დევს და ეს რევოლუშენია, შემეშალა ხო, ბოდიში, მეთქი დავაგდეთ ის და ეგა. კარგი, ეს არ დააგდო ხო? აბა ეს რა არის? აჰა. ოჰო, ეს ძვირი ეღირება, არც ისე. დავაი. აი აქ თუ დაგვიგდო ეხა ჩვენ ის რაღაცა, რავი, რა ქვია, არ ვიცი აქ. Rare special item-ი თუ დაგვიგდო, არის იდეალური. სამი ცალი. ვაიმე. არ გაგვიმართლა. 37 დოლარი დავაგდეთ. 200 დოლარის მინუსი იყო ეს ძალიან ჩვეულებრივად. კაი, მოდი აღარ გვინდა. რა ქვია მას, ჯესტერი. ოკეი, ეხა ეს ჯობდა დაეგდო ვიდრე ეს აუ, 17 დოლარი ვარ, რა. აბა ხელთათვანი გავუშვათ. აუ, რაღაცა ჩემი ძველი кейსები აღარ გამიხსნია კაი ხანი. აქ რას ვაგდებთ, საშინალებაა თუ არა არც ის. კი, საშინალება 7% აქვს. ეღირება 70 დოლარი, 60. კაი, მოდი აბა ერთი ეს кейსები გავაცოცხლოთ, იქნებ რა, როგორ რა, ბიჭო. კაი, რა ღირს ეს? 138 დოლარი, საიდან ჩამოვიდა 500 დოლარი ღირდა თითქმის ეს. კაი, სამი, ესე და ესე. 9 დოლარი გავუხდიათ, ჩემ. ტეხავს. ეს არაფერს არ დაგვიგდებს. კაი, მოდი იცი რომელი AWP მინდა. AWP რა გახარდეს ერთი აქ? 95 დოლარი. კაი, ყველაზე ძვირიანი რომელიც იქნება იმას გავხსნი რა. აქ რა დევს? 75, ესეც არ ვარგა. აქ დევს 96 და აქ ვაფშე 120. კაი, მე მგონი ყველაზე ძვირი მაინც ეს ღირდა, ხო? არა, 120-იანი, აი ესაა ყველაზე ძვირიანი. აბა რა ღირს ეს? 11 დოლარი. ეს პირველივეზე? აბა რა არის ეს? რამდენიანი? 23. ეს არაფერს არ დავიღებს. კაი, შევეშვათ. რამდენი გვაქვს ზენგი? 176 დოლარი. მოდი, ორი ეს. კაია, მშვენიერი, პროფიტია. წესით. კი ბატონო. და ერთი ეს. აი აქ პროფიტი არა მგონია რომ იყოს. კი ბატონო, 5% შესიაფი ეღირება. კარგი, 41 დოლარი დაგვრჩა. 41 დოლარი რაში? კაი, აგერ ეს გავხსნათ. კორტექსი. აა, ჩვენ გვაქვს 2800 დოლარი, ოღონდ აი ამ სამის გამოკლებით. რამდენი გვაქვს ანუ? ესენი ხო აქ, ესენი აქედან, ხო, ესენი მქონდა. კაი, 400, 1800, 2200. გვაქვს 630 დოლარი, ხალხო. 630 დოლარი. მე მგონი ჩვენ არ გვჭირდება. და ისევ ერთი ხოდი უნდა გავაკეთოთ. 640 დოლარი გვაქვს. შევდივართ ბეთლში და ვაკეთებთ ისევ ბეთლს. იმიტომ რომ კარგად გამოგვდის აშკარად. ოღონდ ეხა გვინდა აქედან ბეთლი. ეს გლუვი ნაიფი იყოს, როიალი. ის აღარ მომდის? 80 დოლარი გვაკლდება. კაი, 80 დოლარი თუ გვაკლდება, ჩავსვათ. ნაიფი ამოვიღოთ, როიალი დავტოვოთ. ეს ჩავსვათ და 70 დოლარი აქეთ დაგვრჩება. დავაი. ეხა გვინდა underdog-ი, 2-2-ზე, freeweight-ი და დავაი. დავაი. მიდი, წავაგოთ. დაყარე აქეთ რაც გინდა. დამიყარე. კი არა და მე არ დამიყარო, იქით უნდა დავყაროთ. ვაიმე ეხა ავიჭერი კაცო, მე არ უნდა აქეთ მოიცა ვიგებ? ვერ გავიგე რა ხდება. ბოლოს მოვიგე ბიჭო, რა დავაგდე ბოლოს კი, მაგრამ ავიჭერი ცოტა, მაგრამ წავაგე მაინც აზრი არ ქონდა. რამდენი რომ მომქონდა რომ რამე 888 დოლარი, ანუ არაფერი არ დავიღე ისეთი. კაი, 7751 რაში დავხარჯო თამაშში. უყურეთ ეხა comeback-ს. ვაიმე! რა ცოტა დამაკლდა ბიჭო. მეთქი დავაგდე და აი ვაქამბექებდი რა. დამისდი ეს ვატირე. კაი. არა უშავს. დალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ, აღწერაში არაფერი არ იქნება. აი აქ უნდა გამოიყენოთ ჩემი პრომოკოდი, რომელსაც თუ გამოიყენებთ ნებისმიერ დეპოზიტზე გაგეცემთ 10%, 50 ცენტს გაშუქებთ პირველად იქნებით საიზზე და ასევე გვაქვს გათამაშება, სადაც თამაშდება აი ესეთი სამი სკინი, რომელსაც ცეცხლი უკიდია და მალე უნდა გათამაშდეს. გისურვებთ წარმატებებს, დეპოზიტზე რენდომად არის გათამაშება, ასე რომ ყველას შეგიძლიათ მოგება. აბა თქვენ იცით და მომავალ ვიდეომდე ნახვამდის.